James Bondis ახალმა სერიამ კოორდინატები Skyfall-ი რეკორდი მოხსნა. ეკრანებზე გამოსვლიდან 5 კვირაში აგენტი 007-ის თავგადასავალმა თითქმის მილიარდიანი მოგება მოიტანა. ის ბონდიანას 23 სერიას შორის ყველაზე შემოსავლიანი აღმოჩნდა. სურათი ეკრანებზე 26 ოქტომბერს გამოვიდა. მისი რეჟისორი Sam Mendes-ია, რომელმაც 99 წელს ფილმ ამერიკული სილამაზისთვის ოსკარი დაიმსახურა. მორიგ სერიაში James Bond-ის როლს უკვე მესამე დენიელ კრეიგი ასრულებს. ის უკვე აღიარეს ყველაზე მაღალ ანაზღაურებად ბონდად.